შენთან რა უნდოდათ რომ ჩემთან რა უნდოდათ რა ქართულ ოცნებასთან გვეტიბეთა როგორ თანამშრომლობდა. მაგათთან მუშაობდი სტამბაში, მე ის ოცნები ისინი ხო და სწორად ცოლ-ქალს მუშაობდი. ხო და თვითონ იცოდნენ რა რომ იქ მუშაობ და რაღაცა და დღეს დილით რა მე ესე რომ წავიდა მინდოდა ფერმერში გამოცემა. ხო. მაგრამ მეთქი არ გამოვწდე და რაღაცა და არ გამოვედი რა. ხო. სისტემაში ჩაგვახვედე მანდ რა ხდებაო? მე ვთქვა რა ხდებოდეს ეხლა მე რა ვიცი რა ხდება. აი ისეთი მურტალი რაღაცეები ხდება რა. ხო, აი რა უნდათ კონკრეტულად რა. ჯერ წავიდა მასეთი ის რომ თან ისეთი ხალხი არიან მოსულები, რომლებთაც მომენტთანაც ერთი 6-7 თვე თანამშრომლობთ რა, რაღაცას ვიკეთებთ მე, ისე რაღაც ხო რა, სამსახურებრივად თანამშრომლობ. ხო და მე ეგ გითხართ ჩემთან რომ მოვიდნენ მაგას მეუბნებიან. ჯერ თქვა მუშაობდი ზუსტად და რამდენი მიგქონდა. მაგის მიხდა არავის არ ჯერა რომ მე შენთან არაფერი არ მომქონდა მე რო მუშაობ. არავის. ეგ ნუ მაგათ პრობლემაა. მაგი მე რომ მაგი ვუთხარი რომ რა უნდა მიმეტანა მე არაფერი მქონდა იმას რა უნდა მიმეტანა. ასე ამბობ, კარგი ხო, კარგი, არ გინდა მაგის თქმა მე გინდა. მაგაზე ლაპარაკი ზედმეტია, კაროჩე რომ გაიჯერონ და რაღაც. აი მაგას დავანებოთ თავი, აი რას სისტემა როგორ მუშაობს, თვითონ როგორ უნდა მუშაობდეს, მეთქი რა გინდათ ბოლო-ბოლო მითხარით, ამ თუ რაღაცა გაინტერესებთ. კაროჩე ეგეთი ის არის რა, პირდაპირ გეტყვი მე შავი ყველაფერს გეტყვი, კაცურად მოვედი და მეთქი ვიცი კაცო არ ვიცი რა. ყურე არ არის აქ წყალი შემტარი. ხო. გამგებლებს ვერ ვეხედით და ეხლა უნდა შევავიწროვოთ. ის აქციები ჩვენი იყო, რაც ბოლები თუ რაღაცები, კაროჩე. ეხლა უნდა გავაკეთოთ ნოდარ ეგეთი რაღაცა. რომ და ტელევიზორში გავიდეს ისეთი მასალა, რომ ხალხი აბუნთოს, მიჩვალებულები რომ ჭოულობენ ამდენს მილიონებს, არის სხვა თანხები, სხვა ანგარიშებზე იხდება ფული, აპირებენ ამას, ნუ იქ იყო ლაპარაკი, რომ გაყიდვებზე ხალხო მიაკეთებთ უპატრონო საფლავი, ჩვენ გაყიდული დაგვხდებათ, ამას ხალხი აიტაცებს. პირდაპირ ლაპარაკია რა. ამას ხალხი აიტაცებს ნოდარ. აი და ხალხი გამოვა. ხალხი რო გამოვა, უბრალოდ დავიწყოთ გადადგნენ რა ხელმძღვანელობა რა, გადადგეს და რაღაც იდიოტურ იმას ვიძახიან, რომ გადადგნენ ესე და ეს სასაფლაოები მართლა ჩავაბაროთ საპატრიარქოს. ეს აბსურდია რა, თვითონ საპატრიარქო ამაზე საერთოდ არც ლაპარაკობს, რა სისულელეა. გამიგე? ხო და მეთქი მაგის თუ გინდათ ბიჭო, მაგი მასე არ არის, იქ კაი ბიჭები მუშაობენ, მეთქი მე იმათ არც ვუხდიდი არაფერი, არაფერი არ იყო. კაი ამის არ ჯერ არ ჯერ, მაგრამ თან რას იმ ბიჭებთან რა გინდა, ესენი უფროსები არიან, იმათ იმედი ქვია. იყო მე შალვა იყო რა მისული რა და ისა რა ქვია. ნანა ლეჟავას მეორე მოადგილე, როცა რეპორტიორი რაღაცა რო. ხო. ჟურნალისტური გამოძიება. ხო. ხო და შენ ისე ლაპარაკობ არ იღებენ. მე რო პირდაპირ თქვი ბიჭო, სასაფლაოს დირექტორი ხო არიან რა. რო ვთქვა მაგაზე ხალხი არ გამოგივა რა, მივა ბოლო-ბოლო ნახავენ რომ ყველაფერი რიგზეა და რაც გადასახდებია მეთქი იმას იხდით. ბოლო-ბოლო სასაფლაოს დირექტორი ხო არის. დაუდოთ რა ის ფული რა და შეუვარდეთ კამერები, წამოიღოთ აი ფულიდან. გავატელევიზოროთ სასაფლაოს აი რამდენ ქრთამს იღებენ. ამას მივაყოლოთ მერე რაღაცები, ხალხი აბუნთდება, გამოვლენ, მოუწოდოთ, გამოდით, გადავაყენოთ. ამით უნდა ვისარგებლოთ იმებს, შემდგარი აქვს წყალი, გაგიზებულია. მივაწვევთ მის დაქვემდებარულ ორგანოებს. აი ეგ ახლა. შენ პროსტო აღარ მუშაობდი, სისტემა რო სისტემაში როგორ რო ვთქვა ახლა, თან მაგათიანად ითვლები, გაიგე და ხო ხარ ჩახედული და როგორ იყო ანგარიშზე, დაჟე როგორ კონკრეტული ლაპარაკია, იცი? აი ანგარიშზე ვთქვათ, გამოუწერი ხო ყვითარი? ხო. ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ შენ ხო ყვითარი გამოუწერე ვთქვათ. ხო. და იმ კაც ის კაცი რო იხდის რამ ანგარიშს. ვთქვათ, რომ ვაფშე არ იხდის ერმეს ანგარიშზე, იხდის ვიღაც კერძო ტიპის ანგარიშზე რა. პირად ანგარიშებიც ხარ. მე რომ მაგას დამტკიცება ხო. მეც მაგ ვიტყვი. დაიკიდეო რა, ხალხი ხომ მოისმენს. ვიღამ დაუჯერეს მაგათ წივილ-კივილს, მე რო გამოვლენ რომ ეს ანგარიშზე ირწყება და არა პირად კიდეში. ესე იგი მიდი პანიკა მოიწვევ და პანიკა, ხალხი აგორდეს, გამიგე და ეხლა რატომ მაგის დედა ვატირებ, მუშაობდი და ვიცი ხა მე რო იქ სასაფლაო დირექტორი ვიყო და მე ფული დამიდო. აბა. ხო ეხლა ხო მღუპავა რა მაგის დედა შევედა, წინა კლიმენტისთან რო შევინენა ფული ხო, დაუდო. წარმოიდგინე რა, მე კლიმენტის დაურეკე და გამოვარ ჩემი ნომერი. ხო და ძალიან ისეთი პონტია რა და ამას ბიჭო ყველაფერს გაკეთება უნდა, მაგას გავაკეთებ, დავგეგმავთ, მაგრამ. ბიჭო, ვეუბნები რომ არ შეიძლება ეგრე დაგეგმე, მაგრამ ბიჭო, კაი ბიჭები არიან, მართლა კაპიკს არ იყენებ. ბიჭო, ვერ წარმოვიდგენ ეხლა სასაფლაო იმან როგორ არ უნდა აიღოს ფული. კაი არ იყოს, მაგრამ მაგას ყველაფერს გავაპიარებ. ამათ შეიძლება თემა რა, აი ზოგში რომ გაპიარდეს და რაღაც. ხო? გაპიარდეს და პროსტო ხალხი ეხლა 600 კაცი არის, ვთქვათ. ხო. წარმოიდგენ ეხლა ტელევიზორს სასაფლაო დირექტორი რო გამოიყვანონ, რომ კაბინეტს ფული უპოვებს. ამას მოყვეს გადასახადები. ამას მოყვეს ეს მიწის გაყიდვები და ისე. ამას მოყვეს რომ ჩვენ არ გვაძლევენ იმას და წარმოიდგინე ტელევიზორს რა ამ ყველაფერზე 600 კაცი დგას, რამდენი კაცი უნდა ეს? ხო? ხო და ეს მე პროსტო შენ და ვალერი რო ხართ, ხო, სხვა რო ყოფილიყო, პროსტო ნამუშევარი რო ვარ, რა იგე და რო ვიცი, ჩემთვის ეგეთი რაღაცა გაეკეთებინათ მაგის დედა მე. არიან დარჩენილი, ვინ რის გამკეთებელია. ანუ იმ კაცს ხო ღუპავს ახლა ვიცი მაგას ის არის დაღუპული. მე ღარიბაშვილს მივწოდე Facebook-ზე დღეს. მეგობრობაში იყო ირაკლი იყო ჩემი პირადი უფროსი მაგი იყო. მივწერე რომ რაღაც სისულელეს აპირებენ ერთ ჟურნალისტები მეთქი რა ეხლა პასუხი არ მოუწერია ახლა მაგი როდის ნახავს და იმას უდავს. ბიჭო, მე ვუთხარი, აი მაგას რო აკეთებთ მეთქი, ბიჭებო ქალბატონო და ჩემი უბნებია. არა, დიდუბელში ხო მაქვს სახლი, დიდუბელია. მაგას რო აკეთებთ, მე ვუთხარი, იმესგან პადესკა მათ შორის აკეთებთ ტყუილს რაღაცა, ხო, ვთქვათ, რაღაცა უნდა შექცია, მაგრამ პადესკა ინსტიტუტის მოადგილე მყავს პადესკაო, ვეუბნება მიაკეთებ. ეს არის ლაპარაკი იმაზე, მდელაზე. და მერე ეგეთი საკუთო თემაა, ჭირისი უფალი და მაგი ნერვოზობს ამაში. ზუსტად ჭირისი უფალი რო არის, მაგაზეც იგელა იმ გოგონი ლაკი არის პატარა გოგოა. ესო ისეთი თემა არისო, ეს თუ გავაპიარებ დავაგოროთ, არც ერთ ქართულ სახლში არ დარჩებაო. არც ერთ და მართლაც ეგრე იქნება. და დიდი ფონდი რა ესე იგი რა. ხო, იმას აქვს, ეს იმაზეა რომ იმას წყალი აქვს შემდგარი. უბრალოდ რა არის იცი, რომ იმის დაქვემდებარულ ორგანიზაციებზე აი ესეთი ჯეტულები უნდა დავიწყო, ხალხი გამოვიდეს.